ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის თეატრის ხვენი დღის პრემიერას გამართავს განკითხვის დღე. ასე ქვია სპექტაკლს, რომელშიც უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტები იღებენ მონაწილეობას. ერთმოქმედებიანი წარმოდგენა გიორგი კაჭარავას რომანის მიხედვით დაიდგა. სპექტაკლი სიკეთისა და ბოროტების დაპირისპირებაზეა. წარმოდგენის დამდგმელი რეჟისორი გიორგი გუმურაშვილია. პრემიერა დღეს 18 საათზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სააქტო დარბაზში მოეწყობა. წარმოდგენაზე დასწრება ნებისმიერ მსურველს შეეძლება. ონია რო საინტერესო სპექტაკლი იქნება რა. ძალიან დიდი მოლოდინი არა მარტო თვითონ უნივერსიტეტის სტუდენტებს შორის არის ეს მოლოდინი. აა სხვა მხრივ ვეკავენ, აინტერესებთ და ცოტა იყოს შეშის გზნობაც გვაქვს. როგორც ყოველთვის პრემიერის არის ეს ხელვა, არის ეს ხელვა სტუდენტებში. დღეს პრემიერა და წამღელავთ რა თქმა უნდა, გვინდა რომ რაც შეიძლება ბევრი მაყურებელი მოვიდეს და ჩვენ პირდებით მაყურებელს, რომ დავიხარჯებით ბოლომდე და შევეცდებით, რომ აქედან რაღაცები გავატანოთ. გარდა იმისა, რომ ასიამოვნოთ სცენაზე ჩვენი თამაში.